თქვენ უყურებთ კურიერს 3 საათზე. საქართველოში მცხოვრები იეზიდი მოსახლეობა ახალ წელს აღნიშნავს. დღეს ეს წვეული მათ საქართველოს პრეზიდენტმა მიულოცა. გიორგი მარგველაშვილი გარდაბნის კულტურის სახლში სახალხო ღონისძიებას დაესწრო. პრეზიდენტმა სპეციალურად მის პატივსაცემად გაშლილ სუფრაზე ტკბილეული და ჩაი დააგემოვნა. შემდეგ კი ერთ-ერთი ადგილობრივის ოჯახშიც მივიდა და პირადად მიულოცა დღესასწაული. ვართ გარდაბანში, ჩვენ ძალიან შრომისმოყვარე, ძალიან კეთილ, ძალიან მეგობრულ და ძალიან კარგ მოქალაქეებთან ერთად. მაგრამ ბუნებრივია გარდაბნიდან ვულოცავთ ყველას, ვინც დღეს ზეიმობს ბაირამის მშვენიერ დღესასწაულს. ეს არის გაზაფხულის დღესასწაული, ახლის დაწყების დღესასწაული და გვიხარია, რომ ყველანი ერთად დღეს ვართ ერთიანი ამ სიხარულში. ეს არის დღესასწაული, რომელიც ასოცირდება სიცოცხლის დასაწყისთან, გაგრძელებასთან, ყველაფერთან ახალთან და მე მინდა რომ ბევრი ახალის და ბევრი კარგის მომტანი იყოს ეს დღესასწაული აზერბაიჯანელი ხალხისთვის. მოხარულები ვართ, რომ პრეზიდენტმა ჩვენი სიხარული გაიზიარა. მთელი გარდაბანი ბედნიერია, რომ პრეზიდენტმა მოგვილოცა დღევანდელი დღე. კლოჩე სარე სალე საქართველოში მცხოვრებ იეზიდ ხალხს დღესასწაულს ულოცავს პრემიერ-მინისტრიც. ეს უძველესი დღესასწაული გაზაფხულის დადგომის, აღორძინების, რწმენის, სიმტკიცის და ტრადიციების განახლების სიმბოლოა. მშვიდობა, სიხარული და სიყვარული სუფევდეს თქვენს ოჯახებსა და ჩვენს ქვეყანაში.